დადა, რა ხდება შენს თავს? ჩიტი ბუდიდან მიფრინავს. მოიცადე, ჩიტებზე ნუ ლაპარაკობ. ჩემს ნერვებზე ნუ მოქმედებ. დაიცადეთ, ვნახავთ. დაო აიფერ, უკვე გოგოს სათხოვნელად მოდიან. რას აკეთებ, არ მიათხოვებ? არა, ერთი წუთით, მიმათხოვებს. ჩვენ ხომ ეს ეტაპი გავიარეთ. მიმათხოვებს. ო, კარგი, დამშვიდდით, მოვიდნენ და ვნახავთ. ხო, დამშვიდდით. ცოტა ხნით დავსხდეთ. მოვიდნენ? მოიცადე. ყველა მზად ხართ? მზად ხართ? ძალიან ლამაზი ხარ. წამოდით, არ ვალოდინოთ. გააღე კარი, გააღე. კარს და აიფერი გააღებს. ნელა. Ya ben düşündüm, taşındım. გადავწყვიტე, რომ თავს პატარწლის მხარეს უფრო ახლობლად ვგრძნო. თუ გვერდით მამაკაცს ისურვებთ, შემიძლია ის მე ვიყო. ვიცი რის მიღწევასაც ცდილობ ერდემ, საჭმლის გამო მოხვედი, არა? და კიდევ ფიფის. Çek araba nerede? შენი მანქანა მოაშორე ერდემ. Ne güzel söyledin. რა კარგად თქვი. Boşuna heyecan yaptık. ტყუილად ვღელავდით ერდემ. კარგად ერდემ, კარგად. Güle güle. კარგად. ჩვენს შორის მამაკაცად გვეყოლება ძვირფასო. Yanında dedi. თქვენს შორის არა, გვერდით. Gerginler. ალბათ დაძაბულები იყვნენ. Ay. Ay kız იქნებ ეს ცერემონია ჩვენ სახლში უნდა ჩაგვეტარებინა. ისევ ერთ პატარა სახლში. რა უნდა გვექნა? გოგოს ხელი გვეთხოვა, მერე კი უკან დაგვებრუნებინა თავის სახლში. Şikayet etme artık. კარგი გადაწყვეტილებაა. დედა გთხოვ, ნუ წუწუნებ. Yalnız tek bir sorun. უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს, ენგინი ჯერ კიდევ არ არის. არა, ენგინს დავურეკე, ნორმალური ხმა ჰქონდა. შეტყობინება გავუგზავნე, ალბათ იქ კავშირი არ არის. Herhalde mesaj attım buraya. ნამდვილად ასე იქნება. გამარჯობა ბატონო სერქან, გამარჯობა. Merhabalar. Şimdi ben დიდ ხანს ვიფიქრე, გადავწყვიტე, რომ სიძის taşındım. Dedim მხარესთან უფრო ახლოს ვარ, ამიტომ შემიძლია კომპანიონობა გაგიწიოთ. Eşlik edebilirim. მადლობა ერდემ. შენღა გვაკლდი, წამოდი. ძალიან ვღელავ. მიდი ზარი დარეკე. კარგი, დავრეკავ, კარგი. გთხოვთ, აიდან, გთხოვთ, კეთილი იყოს. მადლობ. მობრძანდით. გთხოვთ, მობრძანდით. სერქან? სერქან, მოდი აქ დავსხდეთ. მობრძანდით, გთხოვთ. ხო, როგორც სიძის მხარე. აი ასე. ძალიან ლამაზი ყვავილებია. თქვენთვის ყვავილების შერჩევა რთული იყო, მაგრამ დახმარება ვითხოვეთ. ძალიან ლამაზი ხარ. Güzelsin. გუშინდელი არასასიამოვნო დღის შემდეგ დღეს ყველაფერი პირიქითაა. დღეს სასიამოვნო დღისკენ ვართ. Arifesindeyiz. ხდება ხოლმე. ეს ცხოვრებაა. Evet. დიახ. აბა? სწავლის საქმე როგორაა ედა? კარგად. ქალბატონო აიდან, მალე გამოშვება მაქვს. სერქან. სერქანჯიმ. დიახ. შენი საქმეები როგორ მიდის? İyi კარგად, ქალბატონო აიფერ, გმადლობთ. ძალიან მიხარია, შესანიშნავია. მაშინ ნუ ღარ გავწელავთ. ღვთისნებით. დედა, ერთი წუთი, ერთი წუთი. Acele ასე აჩქარება არ არის საჭირო. ასე არა? ხო. Yani. კარზე ზარია. ალბათ ერდემია, ახლავე გავაღებ და მოვალ. ალბათ ენგინია, მამაჩემთან სასაუბროდ იყო წასული. მამაშენთან? ხო, მამაჩემთან. ქალბატონი სემიჰა. ქალბატონი სემიჰა? საღამო მშვიდობისა, ედა. საღამო მშვიდობის დედა. არ მინდოდა ჩემი შვილიშვილი მის ბედნიერ დღეს მარტო დამეტოვებინა. მისმინე ძმაო ტაჰირ. შენი იქ არის. ჩემიც იქ არის. და ჩვენ სად ვართ? ქუჩაში. ანუ ერდემ, ანუ ან ისინი გამოვლენ ქუჩაში, ან ჩვენ შევალთ სახლში. მგონი გოგოების გამოყვანას ვერ შევძლებთ. და ჩვენ სახლში ვერ შევალთ. İmkansız. შენ არ იღილო. ამას მე მოვაგვარებ. Bu gece ამ აღამ აქ şeyler yaşanacak. რაღაც მოხდება. Hadi ya. მართლა? რა თქმა უნდა.. თქვენ მას სიმტკიცემ დამარწმუნა. Beni ikna ამ ქორწინების წინააღმდეგი Artık აღარ bu ვარ. evliliğe karşı değilim. მაგრამ Ancak bir პირობა მაქვს. şartım var. პირობა? და რა პირობა? Mesela? კლასიკა. ედა. Bizim ჩვენს ოჯახს მრავალწლიანი ტრადიციები აქვს. Gelenekleri var. თუ ეს ქორწინება შედგება, ბატონი სერქანი ვალდებულია ყველა ეს ტრადიცია სათითაოდ შეასრულოს. Getirmek zorunda. მოიტანე, მოიტანე. რა თქმა უნდა, ტრადიციებს შევასრულებ. Uygulanır. პრობლემა არ მაქვს, მაგრამ მეც მაქვს პირობები. Var. სიმართლე გითხრათ, Şartım var. Eda ერთი პირობა, როგორც ედამ თქვა, babamın მამაჩემის დაპატიმრებასთან sizin კავშირში ხართ. იმ დღეს ასე უნდა მოქცეულიყავე. ყველაფერი გაკეთდება. ეს საკითხი შეგვიძლია გადავდოთ. ალფთექინი იქ კარგადაა. დედა, დედა, ეს არ მოხდება აქ ვთხოვ. ჩვენ საკითხს დავუბრუნდეთ. კარგი იყო. გთხოვთ? იქიდან განვაგრძოთ, სადაც გავჩერდით. მაშინ ღვთის ნებით. Allah'ın emri. კარგი. ამჯერად ერდემია, ვნახავ. ერდემი აქ რატომ მოდის? ენგინი იქნება. ენგინი მოვიდეს, არ მინდა რომ რამე გამოტოვოს. აი. საღამო მშვიდობისა. ალბათ ცუდ დროს მოვედი, იმედი მაქვს არ გაწუხებთ. Umarım rahatsız etmiyorum. მობრძანდი ალექს, რა ხდება? აიფერ, გისმენ? შენი ხელის სათხოვნელად მოვედი. რა? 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 What? რა თქვა? თქვა რომ ხელის სათხოვნელად მოვიდა. ჩვენ არ ვიცოდით ამის შესახებ რატომ არ გვითხრა? მამიდა! ედა, მე ეს როგორ? მე Tamam. კარგი, მაშინ გთხოვთ მობრძანდით. Buyurun. მობრძანდით. Buyurun. მობრძანდით. დიდი მადლობა. Aradığını buldum. Okay. Good. Buonasera dedi. ისე, მოგვესალმა, ალბათ იტალიელია. Italyan tabii. რა თქმა უნდა, იტალიელია. ეს ბატონი ალექსია. მეც ვიცი რაღაც. Şeyler biliyorum tabii işte. Biz konumuza ჩვენ საკითხს დავუბრუნდეთ. გოგოებს როგორ დაველაპარაკებით? Nasıl როგორ დაველაპარაკებით? Dedin ya. ხომ თქვი რომ მოიფიქრებდი? გეგმა გქონდა. Ya ben bir ვიფიქრე რომ თუ ვიტყოდი რომ გეგმა მქონდა თავში რაღაც მომივიდოდა, მაგრამ არაფერი მომაფიქრდა. თავი ცარიელი მაქვს. ტახიერ ცარიელი. ხო მეც. მაპატიეთ რომ ასეთი საღამო გავაფუჭე. Mi dispiace, özür dilerim. არა, რას ამბობთ? Yani merak ჩვენ sıramızı bekliyoruz. ჩვენს რიგს დაველოდებით. გთხოვთ. თქვენ მართლა მამიდაჩემის ხელის სათხოვნელად მოხვედით? İstemeye mi geldiniz? დიახ. აიფერზე უკეთესი ქალბატონის პოვნას მე ვერ შევძლებ. მეც გაოცებული ვარ. Vallahi şaşkınım. ეს რა სისწრაფეა მამიდა, მით უმეტეს დღეს? Bir de bugün. იქნებ ირგვლივ უფრო საინტერესო და სასიამოვნო ვარიანტებიც იყოს. შეიძლება. არა, არა. ძალიან ბევრი ვიფიქრე. მე და აიფერი შესანიშნავი წყვილი ვიქნებით აიდან. დარწმუნებული ვარ. არ ვიცი, როგორღაც ძალიან სწრაფად მოხდა, ნაჩქარევად. არ ვიცი რა ვთქვა. Ne diyeceğimi bilemedim. Ben მეც არ ვიცი რა უნდა ვთქვა. Böyle ხანძარია? Kaçırır gibi olur mu bu işler? მაპატიეთ, ფიფი. სად არის ხანძარი? არა, არა. ქალბატონ სემიჰას იმის თქმა უნდოდა, რომ რატომ ჩქარობთო? Yani dün bir ანუ ერთმანეთი ახლახანს გაიცანით და საერთოდ თქვენ შორის ენობრივი ბარიერია. დიახ, დიახ. დედა. მაგრამ მე არ მაქვს. მე ინგლისურად ვსაუბრობ. ო, რა თქმა უნდა საუბრობ. საიდან მოიტანე? მსგავსი არაფერია. Bir şey. და საერთოდ გაგაცნობთ, ეს დედაჩემია. Annem, mother. სასიამოვნოა ქალბატონო. დროს ვერ დავკარგავ. Kaybedecek zamanım yok. გადაწყვეტილება ისედაც მივიღე, როცა ის პირველად დავინახე. Vermiştim. იქნებ ცოტათი ჩვენ გელოდებით და ცოტა დავუჩქარეთ. გასაგებია. გასაგებია, კარგი, თუ ასე. Okay. Allora, მოკლედ. აიფერ. არა, მე არა, დედაჩემს. მე რატომ არა? მე. მართალია ედას თხოვეთ. ჩვენც აქ ვართ, ჩვენც აქ ვართ. ხო, ჩვენც. მაპატი, თქვენი ტრადიციები არ ვიცი, ქალბატონო. თქვენი ნებართვით და შენი ნებართვით და ყველას ნებართვით, ედა, მინდა აიფერი დავნიშნო. Almak istiyorum. ის მე ძალიან მჭირდება. აიფერ. Ayfer. ჩემთან En az მინიმუმ ორი ღამით თუ მოხვალ, შესანიშნავი იქნება. რა? ერთი წუთით, თუ ასეთი ფუნქცია? რა თქვა? გაჩერდი. რა მშვენიერია, რაღაც კულტურულად რომ ითხოვა, არა? როგორ? ეგ რას ნიშნავს? ალექს, დანარჩენ დღეებში თავისუფალი ხარ? დედა, ერთი წუთი. შემოგვიერთდები, როცა მოისურვებ. Whoa, okay. კარგი, ერთი წუთით. დედას ვკარგავ. დედას არ ვკარგავ, ის ჩემთან რჩება. მე კი მამიდაზე მაქვს საუბარი თუ ხვდები. კარგი, ედა, ერთი წუთით. და უქმები დაკავებულია? სეიფი, რას ლაპარაკობ? ერთი წუთით. სერქან, დიახ, გისმენ, რა ხდება? გაურკვევლობაა? მე მგონი Yeah, sure. I'll make შეგიძლია საკითხზე გადახვიდე, კარგი? გადავდივარ, კარგი. ხო, მაგრამ კარგი. Okay. კარგი, გავიგე. კარგი. ვიწყებთ. Ayfer. აიფერ. Benimle გინდა ჩემთან ერთად იმუშაო? Io ho bisogno di te. Evet. ხო. აბა რა გეგონა? ამბობს რომ რესტორანში ხახვს დაჭრი. მე შენ გიჩვენებ ხახვს. Ya her şey სამზარეულო მისია, ძალიან კარგი შეფია. Ha sen iş ანუ için სამსახურზე ამბობ? Ha, anladım. დიახ, ხო. გასაგებია. Ben bunu düşüneyim ya. ამ წინადადებაზე ვიფიქრებ, ალექს. Lütfen düşün. გთხოვ, იფიქრე, გთხოვ, იფიქრე და გთხოვ დამთანხმდი. Şimdi bu ეხლა კი ამ საღამოს ბევრი ადგილია დაჯავშნილი, რესტორანი სავსეა თქვენი ნებართვით, მე işe დაგტოვებთ. gideceğim. გთხოვთ, მიბრძანდით, ნებას გაძლევთ. წარმატებები. ნახვამდის. კარგად. კარგად. წარმატებები. Yolun açık olsun Alex. აბა თუ სხვა სიურპრიზი აღარ გვაქვს, შეგვიძლია ყავაზე გადავიდეთ. ხო, ყავა. მაშინ ყავას მოვამზადებ. Koyma. მარილი არ ჩაყარო. კარგი, წამოდით. მარილს არ დამიმატებენ, არა? არა, ასე შეიძლება, ეს თვითკმელებისთვის საზიანოა. ერთ მომენტში ვიფიქრე, რომ და აიფერი ყველა ჩვენგანზე ადრე გათხოვდებოდა. გოგო ვერ ხედავ, მამიდა უკვე კარგა ხანია თანახმაა. ჯერ ყავა მოვამზადოთ. ერთი წუთით. მარილს დავუმატებთ, არა? რა თქმა უნდა. არა, არ არის საჭირო. ასე არ შეიძლება. მასაც არ უნდოდა, არ არის საჭირო. არა, მარილის გარეშე არ გამოვა. ეს ჩვენი ტრადიციაა. ტრადიცია. იქნებ წარე წიწაკა და ძირაც დავამატოთ. მაცივრიდან ფარშიც გამოიტანე. Gerek yok atmayalım tuz. მიდი, არანაირი უარი. ყავა მოამზადე და მარილს დავამატებთ. გოგონებო, შენ რა გიჟი ხარ? ყოველთვის მან რატომ იცდი? წადი რა. ერდემ. მე ფანჯარა გააღეთ, არ წავალ სანამ ფიფის არ დაველაპარაკები. Ben şimdi ახლავე დაგელაპარაკები. არა. ტაჰირ, მოდი ნახე. ტაჰირიც აქ არის. ღმერთო ჩემო. Kızlar bak burada გოგონებო, აქ თეფშებიც მზადაა. მიდით წაიღეთ, ალბათ ძალიან მოშივდათ. გარეთ ცივა გათბებიან. არა გაიყინონ, მინდი ძვირფასო, გთხოვ. იქ დაბანაკდნენ. ერდემ შენ წაუღე. კარგი რა. მე არაფერსაც არ წავიღებ. ფიფი, სინდისი იქონიე. წინ წადი. Yürü önden. Şimdi biz kaç kişiyiz? რამდენი ადამიანი ვართ? როგორ ხარ ძვირფასო? შენ როგორ ხარ? ჯერ ძალიან დაძაბული ვარ. მართლა ძალიან დაძაბული ვარ. ვერაფრით ვერ გადავედით ხელისთხოვნის ეტაპზე. ვფიქრობ, ვერ დამნიშნავენ. ისე გამოდის, ისეთი გრძნობა გამიჩნდა, რომ მოიცა დამშვიდდი, ჯერ ყავა დალიონ. მერე ყველაფერი სწრაფად მოგვარდება, თანაც ბებია შენმა მოგცა დაქორწინების ნება. მეტი რა გინდა? სხვა რაღა უნდა მოხდეს? Ne olabilir ki? ხო, სიმართლეა. ხო, მიდი ყავა მოვამზადოთ. კარგი. Kaç kişi sayamıyorum. რამდენი ადამიანია? ვერ ვითვლი, მაგრამ სერკანის ყვავილები ნახე. Hangisini sen? შენ რომელი მომამზადე? იმით დავიწყებ, რომ გემო პირში დამრჩეს. არც ერთი. არა უშავს, შევუკვეთავთ. Söyleriz. რას შეუკვეთავთ? საჭმელს როცა დაქორწინდებით. Ya როცა ბრაზობ, მართლა დაუჯერებელი ხარ. მართლა, არ ვიცი როგორ ხარ, როცა არ ბრაზობ, მაგრამ ესეც ძალიან მაინტერესებს. ესეც ძალიან საინტერესოა ჩემთვის. და შენ რას უყურებ? უბრალოდ გიყურებ. ნუ მიყურებ, მეგობარო, ნუ მიყურებ. ახლა ამისთვის მზად არ ვარ. Sen ანუ ჩაფიქრებული ადამიანი ხარ? სისულელეებს ნუ ამბობ ერდემ, გაგგუდავ. წამოდი ფიფი. მელო, საკმარისია უკვე. ჰაერში სუნს გრძნობ ტაჰირ. ხორცის ღვეზელი. სისულელეს ამბობ ტაჰირ. სიყვარულის არომატზე ვამბობ. ჩვენ ხომ მაინც შევძელით ჩვენი გოგოების შთაბეჭდილების ქვეშ მოქცევა. მზად არის. არა, არ არის მზად. გაჩერდი. სერქანის ყავა რომელია? ეს. მაგრამ ძალიან ცოტა ჩაყარე, ძალიან ცოტა. კარგი. ყავას მოვუსწარით. სიძის რომელია? აი ეს. მარილს ავიღებ. არა, არ არის საჭირო. არა საჭიროა. არ არის საჭირო. ჩემი სიძის ყავაში მარილის ჩაყრა არ შემიძლია. დაამატე. კარგით რა. Ben eniştemin kahvesine ben baldız olarak საკმარისია. ya. Atacaksın. Rica ederim. არ გინდა მელო, გთხოვ, არ დაამატო. მელო. არა, ასე არა. აი ცოტა აქაც. საკმარისია. მოურიე. მიდი, მოურიე. არა, ასე არ გამოვა. Olmaz. Gelin. არაფერი მოუვა. მარილი კარგია, ადათ წესიც ასეთია. ამას შენ დალევ მელო. მე დავლევ, ხო, მიდი წინ წადი. მიდი, გაიქეცი. Böyle yürü bakayım önden. კარგი, კარგი. Hadi sen yürü. წადი. Hadi yürü koş. Esas adetler მთავარი ტრადიციები ხნის საღამოზე სრულდება. ერთი წუთით ხნის საღამოსაც ვაკეთებთ? ამის გაკეთება ჩვენი მხრიდანაა საჭირო. ერთი წუთით, ქალბატონო აიდან, არ შეიძლება ხნის გარეშე არ შეიძლება. და საერთოდ, ხნის აქ გაკეთება არ შეიძლება. უფრო დიდი ადგილი უნდა ვიპოვოთ. ნამდვილად. ყავაც მზად არის. ხვალ მოგიმზადებთ სიას თუ რისი გაკეთებაა საჭირო. სიით ყველაფერი შესანიშნავად გამოვა. რომელი? შუაში. შუაში? ხო. ეს მარილიანი არ არის? ფრთხილად დალიე. ეტა. ფრთხილად. ეტა. Eda tuz sevmiyor. ეტა მარილი არ მიყვარს. გოგონებო. შეგვიძლია გავაგრძელოთ. Devam edebilir miyim? ხო, ეს ფორმალობა დავასრულოთ. ხო, გთხოვ, დაასრულე. დიახ. Evet. რას ვამბობდი? Ne diyordum? ღვთის ნებით. Her zamanki laf. Allah'ın emri. ერთი წუთით. ჩვენი ტრადიციების მიხედვით ჯერ სიძემ ყავა ერთი სულის მოთქმით უნდა Önce დალიოს. kahvesini bir yudumda içmek. ნამდვილად, მიდი დალიე. Öyle enişteciğim. Hadi bakalım güp güp götür onu sen. ვფიქრობ, ერთი ყლუპით საკმარისია. არა, არა, ტრადიციისამებრ უნდა დალიოს. ერთი ამოსუნთქვით, მიდი. Buyurun. Laps diye. თქვენ ჩემი შვილის ჯანმრთელობას ხომ არ ეხუმრებით? ბევრი მარილი ხომ არ ჩაგიყრიათ? ასე შეიძლება? ჩვენ რა დაუნდობლები კი არ ვართ. საკმაოდ ადამიანურად მოვიქეცით. ცოტას, ცოტა. Şu kadarcık. არა, სინდისი გვაქვს. მიდი სიძე, მიდი. ერთხელ. Diye bir kere de. კარგი. მიდი, მიდი. შვილო. რა საჭირო იყო? კი მარილი აღარ მინდა. გაგრძელებ, დაასრულე. კარგი. ღვთის ნებით, მინდა თქვენი ქალიშვილის ედას ხელი გთხოვოთ ჩემი ვაჟისთვის სერქანისთვის. დღეს რამდენი სტუმარია? ზარი არ ჩერდება. წავალ ვნახავ. ალბათ ენგინია რა? თუ ეს ერდემია, მე მას უჩვენებ. რა მოხდა? საყვარელო? Sevgilim. ადამიანი, რომელიც პეინტბოლზე დავინახეთ, ენგინია. ეს თქვენ იყავით? საყვარელო, მამაშენის ყველა გამოცდა ჩავაბარე. ამიერიდან ის ჩემს ცოლად გაღიარებს. მე კი ფეხები გონება დაკარგა. თუ პრობლემა აღარ დარჩა ღვთის ნებით, წაიყვანეთ, წაიყვანეთ, გავაგრძელოთ. კარგი. ერდემ წყალი მოიტანე. მერტო ჩემო ნიშნობის დასრულებამდე მოვედი, ხო ჯაყ მე ბრავ მაგარი ვარ. საყვარელო, შენ ხომ მამაჩემის გამოცდები ჩააბარე, ამიტომ ყოჩაღ, ძალიან მიხარია. მართლა ბრავო, გილოცავ. Helal olsun. Her şey. ყველაფერი ჩვენი სიყვარულისთვის, საყვარელო. სერქან, შენ ვერ გაკვეცი მაპატი, არა, ენგინ, შხაპს რომ მიიღებ, მერე მოდი. კარგი, ვთხოვთ, განვაგრძოთ. Lütfen bu ძალიან ვთხოვთ. devam edelim. ამჯერად გამოვა. ხო, ძალიან გაგრძელდა. დიახ. დიახ. Evet. კარგი. დიახ, რაზე გავჩერდით? ვერაფრით მივიწევთ წინ. ღვთის ნებით. დიახ. კარზე არ რეკავენ. დედა. ღვთის ნებით თქვენს ქალიშვილ ედას ჩემი ვაჟისთვის, სერქანისთვის გთხოვთ. თანახმა ვართ. ერთი წუთით. ნუ ჩქარობთ. ვინაიდან მე ყველაზე უფროსი ვარ, ბოლოს სიტყვა ჩემზეა. მისმინე სერქან. ედა ჩემი თვალისჩინია. ჩემი განძი. თუ დავინახავ, რომ ჩემს შვილიშვილს აწყენინებ, შენს წინააღმდეგ წავალ, რა თქმა უნდა. ეს ვიცი, ისედაც. მაშინ ბეჭდებს მოვიტან, სანამ ვინმე არ მოსულა. Hadi lütfen. Çok გმადლობ, ენგინ. Engin sağ ol. Evet. ბეჭდები მოვიტანე. სიძე, თუ ნებას მომცემ, თქვენ შორის ჩავდგები. აბა, გავიკეთოთ არა? ხო. მოდი. აი ასე. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ეს მხოლოდ ნიშნობაა. დიახ. Evet. ცერემონიამდე თვალყურს გადევნებთ. Sonra kurdele ლენტი უნდა გაიჭრას. მოდი ჩემთან, მოდი. არა, არა, არ ვიტირებთ. არ ვიტირებთ, არა. მეც მინდა ჩახუტება, ჩამეხუტეთ. მოდით სელფი ჩემთან. მოდი, მოდი. გოგო ჩვენია, ბიჭი ჩვენია. Ay ben gözükmüyorum. Vallahi bizim kız bizim. როგორი უნდა იყოს ფეხსაცმელი? და საერთოდ ტელეფონი ყველას აქვს. რა საჭიროა ფოტოაპარატის ყიდვა? აბა დედა, მოვედი, მოდით ყველაფერი გავაკეთოთ რაც საჭიროა. რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავბრუნდე კომპანიაში. სერქან, რა დროს სამსახურია? საღამოს ხნის საღამოა. Tamam ne güzel. კარგი მშვენიერია, შესანიშნავია, კარგი დასვენება ხნის საღამო ხომ მე დიდად არ მეხება? არ გეხება, ასე სულაც არ არის ძვირფასო. Gecesini erkek ამიერიდან ხნის ღამეს კაცებიც ესწრებიან და საერთოდ არ დაგავიწყდეს რომ ქალბატონ სემიხას ბევრი მოთხოვნა აქვს. თანაც ისეთი გრძელი სია მოამზადა, ნახე რამდენი თავია. ყველაფერი რაც ხნის ღამეს უნდა გაკეთდეს, ყველაფერი რაც ნიშნობისთვის მზითევში უნდა იყოს, პროცედურები რაც სიძის მხარემ უნდა ჩაიტაროს. ან დაგვცინის, ან ვერ ვხვდები ეს ყველაფერი სიმართლეა თუ არა, ან ეჭვებში ვარ. იქნებ მარდინში ეს ასე ხდება დედა. სიმართლე გითხრა, ხნის ღამეს მე მთელი ღამე დოკუმენტალურ ფილმს ვუყურებდი. ადგილების მიხედვით ტრადიციები იცვლება. ნახე, ყველაფერს რაც ამ სიაშია უბრალო მაღაზიაში ვერ ვიყიდით, შენი დახმარება გვჭირდება. კარგი, მაშინ მითხარით ყველაფერი რის ყიდვაც შეგიძლიათ ოფისში გთხოვ, მომიძებნონ. კარგი, ინებეთ. Şaka ხმრობთ. აბა რა, ჩვენ კი მზითევს მოვამზადებთ. სეიფი ზოგჯერ მართლა მიჩნდება შეკითხვა თუ რისთვის ხარ შენ. Çek yapılsın. გთხოვ, საუკეთესოდ გააკეთე, არ მინდა რომ ქალბატონმა სემიჰმა ზედმეტად თქვას რამე. ლიზოზი რა არის? იყიდეთ, რომ ჩვენც ვნახოთ. არ ვიცით. კარგი. Tamam. O zaman çık. მაშინ გავდივარ. მზითევის სამზადისი. წინდები ფეხსაცმელი. ღმერთო ჩემო, იცოდით ქალბატონ სემიჰას არ ვათქმევინებთ, ვერაფერის გაკეთება ვერ შეძლესო. შევთანხმდით? მამიდა რა უნდა გავაკეთოთ? ხუთგვერდიანი სიაა. ასეთივე ხუთგვერდიანი სია ქალბატონ აიდანს გაუგზავნა. რა თქმა უნდა, ქალბატონი აიდანის ირგვლივ ვინც იყო ყველა შეიკრიბა. გეფიცებით, არაფრით არ უნდა ჩამოვრჩეთ. შევთანხმდეთ, სულელებად არ დავრჩეთ. Ezik olmayacağız yani. ღმერთო ჩემო, მართლა რა გრძელია. ხო, რა თქმა უნდა, პატარძლის გამოცდა ნახევარ დღეში. მზითევის მომზადება ერთ დღეში. ხნის საღამოს მოწყობა ერთ დღეში შეიძლება? მამიდა, ჩვენ ეს არ გვინდოდა, ეს ყველაფერი ჩემი და სერქანის სურვილი არ არის. ესე იგი, ჩემი სურვილია? კარგი მამიდა. ნუ დავიძაბებით, არ არის საჭირო. ყველაფერი გავაკეთოთ. არა, ძვირფასო, რასაც შევძლებთ არა, ყველაფერს ერთ საათში გავაკეთებთ, გასაგებია? თუ არ გინდათ რომ კიდევ უფრო მეტად დავიძაბო, მოდით ეს საქმე ყველამ ერთად მოვაგვაროთ. კარგი, ჩვენ სიმართლე გითხრათ, მე უკვე აქ მაქვს. არ მინდა რომ დაიძაბო. საკმარისია, სიძემაც გაგმათავისუფლა სამსახურში. წავალთ, გავივლით და ამ საქმეს მოვაგვარებთ. მოვაგვარებთ. კარგი, ძალიან კარგი, ყველაფერი იყიდეთ, რაც ამ სიაშია. მისამართებიც წერია. შევთანხმდით. დანარჩენი ჩემზე და დედაზეა. შენ კი იჯექი. ანუ სახლში იჯექი. ჯდომით რას ვიზამ? და რატომ უნდა იჯდე? არა, არ იჯდე. მზითევი გაუთოვე, კარგი? რა? მიდით. გაუთოვება? ხო და წარმატებები, წავედით. ფიფი! ედა ძვირფასო, შენ გამოუმცხვარი რძალი ხარ. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა დაუთოვო წარმატებები. მიდით. გაგიჟდით, რა უთოვო? წადი, წადი. მე სახლში ვიჯდე და ვაუთავო? ეს რა ხუმრობაა? მე წარმატებული ქალი ვიქნები. ეს კი ძალიან კარგია. ფაილებში, რომელსაც ლეილა დაგერიგებთ, ყველაფერი წერია, რაც ნიშნობისთვის და ხნის ღამისთვის უნდა იყოს მზად. ძმაო, ეს სია ძალიან გრძელია. ასეთი სია შეიძლება? ძალიან იღბლიანი ხარ ენგინ. ხელის თხოვნა, ნიშნობა, ხნის ღამე, არაფერზე არ მოგიწია წვალება. როგორ არ რცვენია, როგორ მერჩივნა ამ მზითევზე და ხნის ღამეზე მეწვალა, მე ყველაზე დიდი გამოცდა ჩავაბარე. რას ამბობ? Şimdi Semiha Hanım gelenekleri ქალბატონი სემიხა ტრადიციის გამოყენებით ცდილობს, რომ რთულ სიტუაციაში ჩამოგდოს. ეს მოვერცხლილი დოქები, აბრეშუმის კაბა ქვებით, ეს რა არის, რა სიაა? Ne biçim liste ne bu ya? ეს სია კი არა, კულტურის წინააღმდეგ წასვლაა. მსგავსი რამ შეუძლებელია. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ეხლა istiyorum. Şimdi ჩვენს ოჯახებს შორის განსხვავებაზე აქცენტის გაკეთებით მათ მინიშნება უნდათ, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ წამოვეგებით, არა? მეორე სია ედას სახლში გაგზავნეს. ეს რა სიაა, ძმაო? ეს ხომ უბრალოდ ხნის ღამეა. ეს რა არის? ძვირფასო, ბატონო ფერით. ახლავე გავარკვევ, უბრალოდ ხნის ღამე, მაგრამ მთავარი მიზანი ოჯახების დაპირისპირებაა ამ სიტყვების პირდაპირი გაგებით, შეგვიძლია ასე ვთქვათ. ანუ რომელიღაც უფრო მაღლაა. ერთადერთი რაც მაღელვებს ამ სიის უნაკლოდ შესრულებაა. şekilde. ზუსტად ამიტომ მივენდე ჩვენს მეგობრობას. თქვენი დახმარება მჭირდება. არ იღელვო ეს ჩვენზე იყოს, ამ ყველაფრის გაკეთებას მარტოც კი შევძლებ. ყველაფერი ჩემზეა. Adeta კარგი, მოდი ასე მოვიქცეთ. მე ტანსაცმლის საკითხს მოვაგვარებ. ხალათები, წინდები, პირსაწმენდები, ამ ყველაფერს მე შევასრულებ. საჭმელი ჩემზეა. საკვები პროდუქტები ჩემზეა. ანუ მე თუ საჭირო იქნება ამ ყველაფერს ვიპოვი. ყოველი მათგანის დაგემოვნებით, რადგან ეს ყველაზე საპასუხისმგებლო საქმეა, რაც კი ამ ოფისში მიმიღია ასეთი აღელვებული, ამიტომ ვარ. კარგი, კარგი, ძალიან კარგი ერდემ. შესანიშნავია როგორი აღელვებულიც ხარ, მაგრამ შენ არაფერს არ გასინჯავ. ამიტომ ყველა თქვენგანს მადლობას გიხდით და გენდობით. გთხოვ, ეს ყველაფერი უპრობლემოდ მოვაგვაროთ. კარგი. ბატონო სერქან. გამარჯობა. გილოცავთ. Tebrik ederim. გუშინ საღამოს დაინიშნეთ. გმადლობთ. შემიძლია საღამოსთვის რამით დაგეხმარო? არა, ყველაფერი მზადაა. გმადლობ ბალჯა. Aydan Hanım. ქალბატონო აიდან, სიაში კიდე იმდენი რამე დარჩა. საყიდელი ამის დროა? ზუსტი დროა სეიფი. თავი დამანებე ისედაც დათრგუნული ვარ ამ ტრადიციული თემატიკის გამო. ბავშვი ვითხართ. აი ეს. იქნებ შენს მძახალს ეს ვუყიდოთ.. არა, ეს ძალიან მოდურია. ჩემი აზრით, ეს უნდა ვუყიდოთ. აიდანის სტილი საერთოდ არ არის ამ ქვედა ბოლოს ვერ აიტანს. რამე მამიდასაც უნდა ვუყიდოთ, არა? დიახ, მაგრამ აქ მისი შესაფერისი არაფერია. დაიჭირე. Yani gerçekten mi? სერიოზულად, გავცებული ვარ თქვენი უბრალოების აღქმით. შეეჩვიოს. ქალს დისკო ბურთს დავამსგავსებთ. Kına gecesinde ქმრის ღამესაც აქეთ-იქით იტრიალებს. ეს ვიყიდოთ, კარგი? კარგი, ვიყიდოთ. მოიცა და კიდევ ვიპოვნი რამეს, რაც მას არ მოეწონება. ამ ქალაქში ყველაფერს იპოვი შაქრის ნატეხების გარდა. ალბათ ვერ ვიპოვი. ეს მზითევისთვისაა, თუ არ ვცდები, მაგრამ შევხედო. ნამდვილად. კარგი, მაშინ ამ ყველაფერს წავიღებ. Götüreyim olmadı. მერე ძებნას გავაგრძელებ. Aramaya devam ederim. Tamam. კარგი, Öyle yapayım. ასე მოვიქცევი. ასე რომ Böyle Bu salağı da kelle ამ სულელს კი შაქრის ნატეხის პოვნა დაავალეს, მაგრამ ვერ პოულობს. ბატონ სეიმენს შევატყობინებ. შეიძლება, რომელსაც ეძებ და მის ფეხებთანაა. მომენატრე. მე შენ. რას აკეთებ? ვინ ხართ? მომხედე. ედა. სერქან. ედა რა ხდება? Terlik falan. კინაღა ლამის მომკალი. ავადმყოფი ვარ. ხო. ასე რატომ იქცევი? უბრალოდ გააღე კარი და შემოდი. რა ვქნა მომენატრე? კომპანიაშიც არ ხარ, მომენატრე რა მექნა? დიდად ბედნიერი არც მე ვარ. აქ ყველაფრის დაუთავებას კომპანიაში მუშაობა მერჩივნა. რამეს ავთავებ? ხო. ეხლა ამ მზითევზე ნერვიულობა. ხნის ღამის სიგიჟე. ანუ ცოტათი არც კი ვიცი. არ შეიძლება ცოტა ხნით ჩემს საყვარელ ცოლთან ერთად მარტო რომ დავრჩე. ანუ ყველა საყიდლებზეა წასული. სიმართლე გითხრა, ცოტა დრო გვაქვს, სულ ცოტა. Birazcık. სულ ცოტა? შესანიშნავია, ცოტა დრო კარგია. ასე რატომ მიყურებ? როგორ? სიყვარულით. აბა როგორ უნდა გიყურო? მართალი ხარ. წადი. გისმენ დედა. Evet. ხო? მისმინე. არა, მე საქმე მაქვს. პატარა საქმე. მორჩები და მოვალ. კარგი. Tamam. კარგი, კარგი თქო. კარგი, შეგხვდები. რას ამბობს? მნიშვნელოვანი არაფერი. რას ამბობს? არაფერი. რას ამბობს? მზითევი უნდა გაეგზავნათ, გაგზავნეს? არ ვიცი, მაგრამ მზითევს აქ გამოგზავნის. კარგი, ჩვენებმა გაგზავნეს. კარგი, გზაშია. კარგია. Hadi. კარგი, მაშინ მიდი, სამსახურში დაბრუნდი. Yani birazcık კარგი, ძალიან კარგი. მაგრამ ერთი წუთით. ქორწილის მერე. ედა ცოტა საქმე გვაქვს. ჩვენც ბევრი საქმე გვაქვს. გისმენ? სერქან, Yani bu ანუ ეს სულ ცოტა, მიდი. მაგრამ ედა ჩვენ კარგი რა. შენს რაიონში ვართ. ერთი ამას შეხედეთ, წადი.